მოამბე 12-ზე და 15 საათზე შეიძლება თუ არა შეწყალების აქტის გამოცემის მექანიზმი შეხვედრა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. გადადებული სხდომა და მორიგი დაპირისპირება უმრავლესობაში. რასაც ცხადებენ დეპუტატები. ტყიბულის შახტში მომხდარი ტრაგედია, სამმხრივი შეხვედრა ჯანდაცვის სამინისტროში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, თქვენ უყურავთ მოამბეს 3 საათზე. ახალ ამბებს მე ლიზა ციკლაური გაგაცნობთ. მორიგი დაპირისპირება მართულ გუნდში დეპუტატი დავით ჭიჭინაძე თანაგუნდელებს აკრიტიკებს. მწვავე განცხადებების სამიზნე 3 დეპუტატი გახდა. შორენა ხვიჩიას ჩავრთავთ ახლა პარლამენტიდან ღია ეთერში, რომელიც განცხადებებს გაგვაცნობს. შორენა გისმენთ. დავით ჭიჭინაძე ამჯერად 3 თანაგუნდელს უპირისპირდება, მათგან ვიცით რომ წინასწარ ვიცით რომ მანამდეც გაუკეთებია კრიტიკული განცხადებები ზარდიაშვილის, ვანო ზარდიაშვილის მისამართით. დღეს თქვა რომ ვანო ზარდიაშვილი არის ქართული ოცნებისთვის შეცდომა, რომ ის არის უმრავლესობაში. მეორე დეპუტატი რომელიც დღეს მან გააკრიტიკა არის გუგული მაღრაძე, რადგან გუგული მაღრაძის აზრით დეპუტატები უნდა ექვემდებარებოდნენ ქცევის კოდექსს და მესამე არის გიორგი ვოლსკი, კონკრეტულად გიორგი ვოლსკის კომენტარი მოისმინა ჭიჭინაძემ, სადაც ის აფასებდა ჭიჭინაძის იმ განცხადებას, სადაც აკრიტიკებდა თავის მხრივ ვანო ზარდიაშვილს. ამასთან დაკავშირებით გიორგი ვოლსკი სწორედ ამიტომ გახდა დავით ჭიჭინაძის კრიტიკის ობიექტი. ჭიჭინაძის საკმაოდ ხმამაღალი განცხადებები ჰქონდა კოთხweni. მე ვფიქრობ არაკორექტული განცხადებაა და მე ვფიქრობ იმ სულისკვეთებას ნამდვილად არ შეუწყობს ხელს, რაც ყველას გაგვაჩნია. კიპლინგის მაუგლი ალბათ ყველას აქვს ნანახი, იქ არის მგელი და როდესაც ნანადირებს ვერ დაიჭერს, მე კრებას ატარებენ და იძახია რომ აკილამ ააცილაო რა, აკილამ ვერ დაიჭირაო და ეთქობა გია დაგვიბერდა და უკვე ვეღარანაირად ვერ გრძნობს იმას, რომ რა არის კორექტული და რა არის არაკორექტული. ზარდიაშვილი არის ნეგატივის ქართული ოცნება, აი ამ სცენისგან, რასაც ქვია კოლექტიური ზარდიაშვილი უნდა განთავისუფლდეს. ცხოვრობს ჩემ რაიონში და ვიცი რაიონის განწყობა და ვიცი მისი დამოკიდებულება მეზობლების მიმართ. 2012 წლის არჩევნების დროს როგორ იქცეოდა, წად გითხეთ მეზობლებს. ზეწოლას ახდენდა ამ მორჩეველს. კი, ნამდვილად. ეთიკის კოდექსი და ვინ თქვა ეგ ძალიან მაინტერესებს. ადამიანი, რომელიც მაგასაკში იმყოფება, საერთოდ უკვე ეთიკა და ზდილობა უკვე შეძენილი უნდა ქონდეს შესაბამისად რაღა დროს ახლა კოდექსებით ცხოვრება. მსგავსი გამონათქვამები კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ძალიან შორსად ვართ იმ სტანდარტებისგან, რასაც უნდა ექვემდებარებოდეს პარლამენტის წევრი თავის ქცევაში, თავის გამონათქვამებში. სწორედ ამიტომ არის ეთიკის კოდექსი საჭირო. ეთიკის კოდექსი კოვზით ჭამას არ ასწავლის, თუმცა ცაცია თუ ადამიანი, მას ვერ დაუშლით ცაცია, ანუ მარცხენა ხელით კოვზის ხელში დაკავებას. და რაც შეეხება ასაკს, ეს არის წმინდა ასაკობრივი დისკრიმინაცია. ჯერ ერთი მე და დავით ჭიჭინაძე დიდად არ განსხვავდებით ასაკით. ეს და სხვა განცხადებები, რომელიც ქართული ოცნების გუნდის წევრებისგან ერთმანეთის მისამართით ბოლო პერიოდის განმავლობაში გვესმის, სავარაუდოდ განხილვის თემა იქნება იმ შეხვედრაზე, რომელიც უნდა გაიმართოს უმრავლესობაში და როგორც ირწმუნებიან უმრავლესობის წევრები, გადაიდო რამდენიმე დღით და მიმდინარე კვირაში ეს შეხვედრა შედგება. უმრავლესობის ლიდერმა გააკეთა დღეს ამ თემაზე განმარტებები და თქვა, რომ კონსულტაციები გუნდის შიგნით მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს და შეხვედრა მიმდინარე კვირაში გაიმართება. ეს იყო სტრეს ტესტი უმრავლესობისთვის, რომელსაც ჩვენი გუნდის ქართული ოცნების გაძლიერებისთვის გამოვიყენებთ. შიდა პარტიული კონსულტაციები უკვე დაწყებულია იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც დეპუტატებმა წამოჭრეს. გუშინაც პარლამენტის თავმჯდომარე შეხვდა სპიკერად, შეხვდა ფრაქციების თავმჯდომარეებს, შეხვდა კომიტეტებს და უახლოეს მომავალში გაიმართება უმრავლესობის სხდომა იმ პირობებში, როდესაც ყველა დეპუტატს ექნება მასში მონაწილეობის საშუალება.
შეხვედრა, რომელიც მიმდინარე კვირისთვის გადაიდო, დღეს იყო ჩანიშნული, თუმცა უმრავლესობის დეპუტატების უმრავლესობა, რომელთაც ვესაუბრეთ, ფიქრობენ, რომ გამართლებული იყო ამ სხდომის გადადება, რადგან საჭიროა მომზადება, საჭიროა ტექნიკური დეტალების გარკვევა და შესაძლებელია, რომ ეს სხდომა ჩატარდეს არა ქუთაისში, არამედ თბილისში, რადგან იქ უფრო მეტ ადამიანს უმრავლესობის მეტ დეპუტატს ექნება საშუალება მიიღოს მონაწილეობა. მადლობა შორენას, პარლამენტიდან გვერდთვებოდა შორენა ხვიჩია. რა შეთანხმებას მიაღწევენ პრეზიდენტი, შეწყალების კომისიის წევრები და სასჯელ აღსრულების მინისტრი და მოხდება თუ არა კახა კახიშვილის რეკომენდაციების გაზიარება. სამხრივი შეხვედრა უკვე 2 საათია მიმდინარეობს, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ მხარეები და შეიცვლება თუ არა ის კრიტერიუმები, რითიც შეწყალების აქტის გამოცემისას პრეზიდენტი და კომისიის წევრები ხელმძღვანელობენ. გიორგი კობერიძეს ჩავრთავთ ახლა თემის დეტალები დღეა ეთერში. გიორგი, გისმენთ. დიახ, სწორედ ეს წუთია დასრულდა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში შეხვედრა დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა, ვიდრე გაფართოებულ ფორმატში იქნებოდა შეხვედრა, მანამდე ერთმანეთს პირისპირ შეხვდნენ პრეზიდენტი და ასევე სასჯელ აღსრულების მინისტრი, ამის შემდეგ უკვე შეხვედრაში მონაწილეობდნენ შეწყალების კომისიის წევრები. საუბრის მთავარი თემა არის მსჯავრდებულთა შეწყალების წესი და ასევე მინისტრმა შესაძლოა დღევანდელ შეხვედრაზე წარადგინოს რეკომენდაციებიც. ასევე საუბრის მთავარი თემა იყო ის მორატორიუმი, რომელიც პრეზიდენტმა გამოაცხადა რამდენიმე დღის წინ, როგორც ცნობილი არის, პრეზიდენტი აღარ აპირებს დროებით შეიწყალოს ის პირები, რომლებიც მსჯავრდებულები იქნებიან ძალადობრივი მუხლით და ისინი ამ მუხლით იხდიან სასჯელს. ასევე ჯერჯერობით უცნობია საუბარი იყო თუ არა იმ საკითხზეც, რაზეც მინისტრმა კახიშვილმა დაახლოებით 2 დღის წინ გააკეთა განცხადება, როდესაც კახა კახიშვილმა თქვა, რომ შეწყალების კომისიამ შეიწყალა ისეთი ტიპის პატიმრებიც, რომლებიც იყვნენ მაღალი რისკის დაწესებულებაში მოთავსებულები და მათ პენტენციური დაწესებულების მხრიდან უარყოფითი რეკომენდაციები ჰქონდათ. პრეზიდენტმა გამოაცხადა მორატორიუმი, ეს მორატორიუმი დროებითი ხასიათისაა, იმისათვის რომ ყველა დაინტერესებულ ჯგუფს, რომელიც აქვს სურვილი, რომ კომისიას დაელაპარაკოს და კომისიაც დაელაპარაკოს ძალადობრივ დანაშაულებთან დაკავშირებით და ვისაუბროთ იმ სტანდარტზე, როგორთაც ჩვენ მუშაობთ და არის თუ არა რაიმე რესურსი კიდევ უფრო მეტად ამაღლდეს ეს სტანდარტი. ამაზე იქნება დღეს საუბარი ბატონ მინისტრთანაც. ეს იქნება სამუშაო შეხვედრა და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის მინისტრმა გამოთქვა სურვილი კომისიასთან შეხვედრის. შეხვედრა, როგორც უკვე გითხარით, დასრულებული არის. პრეზიდენტი და შეწყალების კომისიის წევრები აპირებენ, რომ ამ საკითხზე არასამთავრობო ორგანიზაციებთან გამართონ ასევე შეხვედრები და სხვა სახელმწიფო უწყებებთანაც. მადლობა გიორგი, ეს გიორგი კობერიძე იყო, რომელიც გვერდთვებოდა თემის დეტალებით. ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ შემუშავებულ კანონპროექტს მხარი დაუჭირა დღეს იურიდიულმა კომიტეტმა. მთავრობის მიერ შემუშავებული ინიციატივა ძალადობის, მსხვერპლთა დაცვის, სისხლის სამართლის საპროცესო და იარაღის შესახებ კანონში ცვლილებებს ითვალისწინებს. მიზანი სამართალდამცველთა მხრიდან მოძალადის წინააღმდეგ გამოსაყენებელი მექანიზმების გაფართოებაა. ცვლილებების შემაკავებელი ორდერის გამკაცრებასაც ითვალისწინებს და კიდევ ერთი ახალი მექანიზმი მოძალადისთვის იარაღის, მისი ტარების და შენახვის უფლების ჩამორთმევაა. ეს ცვლილებები არის კიდევ ერთი მორიგი ნაბიჯი მთავრობის და კანონმდებლების მხრიდან, რომ გაცილებით უფრო ფართო იყოს შესაძლებლობა ასეთი დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის. ჩვენ მზად ვართ კიდევ დამატებით სხვა საჭირო ღონისძიებებს დაუჭიროთ მხარი იმისთვის, რომ საკანონმდებლო კუთხით არ დავტოვოთ რაიმე კითხვის ნიშანი. კასპში მომხდარი მკვლელობა გახსნილია, დაკავებულია ერთი პირი. შემთხვევა გვიან ღამით მოხდა. მეზობლების ინფორმაციით 26 წლის მამაკაცი საკუთარმა ძმამ ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე მოკლა. დამნაშავე პოლიციამ ცხელკვალზე აიყვანა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ის წარსულში ნასამართლები პირია. გამოძიება დაწყებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს და სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 15 წლამდე ვადით. ქოს რო ძმა მოკლავდა, სხვა არაფერი არ გამიგია. ჩვენ მუშაობდით ღამე და არაფერი არ გაგვიგია. როგორც სხვისგან ვიცი გადმოცემით, სამართლობაში გადაიყვანეს და გარდაიცვალა. შემოყვანილი იქნა თვითონ პაციენტის მამის მიერ უმძიმეს მდგომარეობაში ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც დაჭრილი იყო ყელის არეში, მარცხენა საძილის არტერიის საპროექციო არეში იყო, ძლიერი სიზდენით ფაქტიურად აგონია იყო. იმიტომ რომ 21 საათს და 15 წუთზე იყო შემოსული და 5 წუთის შემდეგ მოხდა გულის გაჩერება.
მოსამართლეთა უვადო დანიშნვის წესის ცვლილებას ითხოვს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი. ანა დოლიძე ასევე ამბობს, რომ ამ გადაწყვეტილებამდე მოქმედი წესით მუშაობა უნდა შეჩერდეს. არამოსამართლე წევრის განცხადებას უპასუხისმგებლოს უწოდებს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი. გიორგი მიქაუტაძის მტკიცებით, ეს სასამართლო სისტემის საქმიანობას შეაფერხებს. აღნიშნული განცხადებები იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სკოლის იუბილეზე გაკეთდა, სადაც მთავარ გამოწვევად სკოლის დამოუკიდებლობა დასახელდა. იუსტიციის უმაღლესი როგორც იანვრისა და თებერვლის მოვლენებმა გვიჩვენა, ეს პროცესი უვადოდ გადანიშნვის არის სუბიექტური, არის დახურული, იწვევს უამრავ პრობლემას და დარტყმას სასამართლო სისტემაზე. შეუძლებელია, რომ ეს გადანიშნები, რომელიც უახლოეს მომავალში უნდა მოხდეს, განხორციელდეს ისე, როგორც ხორციელდება და წარსულში. ამისთვის ჩვენ სასწრაფოდ გვჭირდება საკანონმდებლო რეფორმა. აუცილებელია, რომ შეჩერდეს უვადოდ დანიშნები და პარალელურად სასწრაფოდ გატარდეს გადანიშნების რეფორმა. ჩვენ რაღაც კონკრეტული არგუმენტების გარეშე გვესმის რაღაც მოწოდებები, რომ მოსამართლეები არ უნდა დაინიშნონ და უნდა შეჩერდეს მოსამართლეთა დანიშნვის პროცესი. მე ვისურვებდი, რომ მეტი კონკრეტიკა, მეტი ფაქტები და მეტი არგუმენტები იყოს წარმოდგენილი იმ პირების მიერ, ვინც აჟღერებს ასეთ ინფორმაციას. თუ რაზე არის საუბარი, თუ საუბარია საკანონმდებლო პროცესის სრულყოფაზე და მიმდინარე რეფორმებზე, ეს პროცესი უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. 20-მდე მოსამართლის მიმართ დისციპლინური დევნა მიმდინარეობს. ეს ბოლო 1 წლის მონაცემია. ინფორმაციას იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დამოუკიდებელი ინსპექტორი ავრცელებს. მას მედიასთან არ დაუკონკრეტებია დისციპლინურ პასუხისმგებლობაში მიცემული მოსამართლების ვინაობა, თუმცა განმარტა, რომ დეტალურ ინფორმაციას მაისის ბოლოს გაასაჯაროებს. არსებული არის დაახლოებით 200 საჩივარი. ამ 200 საჩივარიდან 52 საქმესთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, გამოხდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მიერ გადაწყვეტილების მიღება და ამ 52 საქმიდან დაახლოებით 20-მდე საქმეზე მოსამართლის მიმართ, ასე ვთქვათ, დაიწყო დისციპლინური დევნა. აგარის ქარხნის თანამშრომლების აქცია გრძელდება. პროტესტის ერთ-ერთი მონაწილე შეუძლოდ გახდა. ადგილზე სასწრაფო დახმარების ბრიგადა გამოიძახეს, 58 წლის მამაკაც პირველადი დახმარება აღმოუჩინეს. აქციის მონაწილეები ამ დროისთვის სოფელ შავშებთან იმყოფებიან, როგორც აგარის ქარხნის თანამშრომლები აცხადებენ, ისინი აპირებენ ფეხით მივიდნენ მთავრობის ადმინისტრაციამდე. კომპანია აგარის შაქრის თანამშრომლები ქარხნის ამუშავებას და ამ საკითხში მთავრობის ჩართულობას მოითხოვენ. ვითხოვთ ჩვენ სამუშაო ადგილებზე დაბრუნებას და მუშაობას. არაფერს სხვა ჩვენი თქვა ხელებით ნამუშევარი გვინდა ვარჩინოთ ჩვენი ოჯახები. სხვა განსაკუთრებულს არაფერს არ ავთხოვ და ეს ხმა გვინდა მივახციოთ ჩვენ თავრობას. გუშინ ჩვენ სვლელობა რომ დავიწყეთ, შევთხოვეთ უფროს თაობას რომ დარჩენილიყვენ, მაგრამ გამოხატეს სურვილი და გვითხრეს რომ საცა თქვენ იქნებით იქ უნდა წამოვიდეთ და გზად გუშინაც გაგვიხდა ერთი ადამიანი ცუდად და დღეს თქვენი თვალით ხედავთ რა მდგომარეობა. სხვა გზა არ აქვს. ვერ გადაუხოთ, ვერ გადმოუხოთ და ჩვენ თქვით სისხლიანი ფეხით ჩავალთ, მაგრამ ჩავალთ. სამხრივი შეხვედრა მიმდინარეობს ჯანდაცვის სამინისტროში. ტყიბულის შახტში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ სპეციალური კომისიის ხდომა პირველად იმართება. ინიციატორი პროფკავშირებია, რომელიც საინიციატო ჯგუფისთან ერთად მინდელი შახტის დახურვას მის რეაბილიტაციამდე ითხოვს, თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში მეშახტეებმა ანაზღაურება უნდა მიიღონ. ხდომას ასევე მთავრობის და ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლები ესწრებიან. დეტალებს ანა ბროლაძე პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. ანა, გისმენთ, დაიწყო თუ არა აღნიშნული შეხვედრა უკვე? შეხვედრა რამდენიმე წუთის წინ დაიწყო და ახლა მთავარი არის რა შედეგით დასრულდება ეს სამხრივი კომისიის ფორმატი, ვინაიდან შესაძლოა დღევანდელ შეხვედრაზეც იყოს კონკრეტული გადაწყვეტილება, როგორი იქნება უშუალოდ დამსაქმებელთა სამოქმედო გეგმა. დღევანდელ შეხვედრას ესწრება არა მხოლოდ საქნახში GIG ჯგუფის ხელმძღვანელობა, არამედ ზოგადად საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის გენერალური დირექტორი დავით ბეჟუაშვილის. დღევანდელ შეხვედრაში პროფკავშირები წარმოადგენენ საკუთარ ინიციატივას, ისინი ითხოვენ მაქსიმალურად იყოს დაცული პროცესში დასაქმებულთა სამუფლებები და ინდუსტრიული ჯგუფის წარმომადგენლები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, რომ ისინი ზოგადად სახელმწიფოს გადაწყვეტილების მოლოდინში არიან. საუბარია იმაზეც, რომ ერთ-ერთი ინიციატივა იყო, რომ დროებითი მმართველი შევიდეს შახტში და ინდუსტრიული ჯგუფის გენერალური დირექტორი აცხადებს, რომ რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს სახელმწიფო, რის აუცილებლობას დადგება დღის წესრიგში, ისინი მზად არიან, რომ წავიდნენ
მათ შორის გარკვეულ დათმობებსა და კომპრომისზე, ვინაიდან როგორც თავად აცხადებენ, მთავარი ამოცანა ახლა მათთვისაც არის გადაიხედოს გარკვეულწილად პოლიტიკა, ვინაიდან საკმაოდ მძიმე დღეები უდგას საკნახშირ GIG-ს საქართველოს ინდუსტრიულ ჯგუფს, როგორც გენერალური დირექტორი აცხადებს ამას. ჩვენ ველოდებით შეხვედრის დასრულებას, მანამდე შეგვიძლია მოვისმინოთ ის კომენტარები, რომლებიც მხარეთა წარმომადგენლებმა უშუალოდ შეხვედრის დაწყების წინ გააკეთეს. შეხვედრის ინიციატორი გახლავთ პროფესიული კავშირების წარმომადგენლების მიერ ის ინიციატივა, რომელიც ეხება ტყიბულის კონკრეტულ კომპანიაში იმ კონკრეტულ პრობლემებს, იმ გამოწვევებს და ეს ინიციატივები არის ეს ეხება როგორც ჩემს უსაფრთხოების ნორმების გაუმჯობესებას, ასევე კონვენციის შესაბამისი კონვენციის რატიფიცირებას, გარკვეული შეღავათების დაწესებას ამ დასაქმებულებისათვის და გვექნება ამ შეხვედრაზე განიხილება სწორედ ეს საკითხები. ვართ იმ მხარეზე, რომ ადამიანების სიცოცხლე ან თუდაც მცირედი დაზიანებაც კი უნდა იყოს დაცული და ადამიანებს არ უნდა კონდეს რისკი სამუშაო ადგილზე და სწორედ აი ამ მიდგომით ჩვენ უნდა განვიხილოთ დღეს სამ მხარემ, მთავრობამ, დამსაქმებლებმა და დასაქმებულთა უფლებების დამცველმა პროფესიულმა კავშირებმა ყველა ის საკითხი, რაც იქნა შესწავლილი კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით და ზოგადად იმ სამუშაო ჯგუფის მიერ მომზადებული საკითხები, რომელიც უკავშირდება მაღალი რისკის შემცველი დარგების სიას. აქტიურად თანამშრომლობთ სახელმწიფოსთან და პროფკავშირებთან და იმედია რაღაც საერთო გადაწყვეტილებას გამოვიტანთ ამ შეხვედრის შედეგად. დღევანდელ შეხვედრას, რომელიც პრემიერის ინიციატივით არის მოწვეული და ჩანიშნული, უძღვება ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო. შეხვედრას ასევე ესწრებიან ეკონომიკის და იუსტიციის მინისტრები, ასევე ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლები, თავად როგორც უკვე აღნიშნე, საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი, პროფკავშირები, ერთ-ერთ როგორც დღევანდელ შეხვედრაზე მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ისაუბრა ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ელზა ჯგერენაია. მან აღნიშნა, რომ რა გადაწყვეტილებაც იქნება მიღებული, ისინი ამ გადაწყვეტილებას უშუალოდ გააცნობენ შახტეთა საინიციატივო ჯგუფს, რომლის ინტერესებსაც დღევანდელ შეხვედრაზე პროფკავშირები დაიცავენ. მადლობა ანა, ჯანდაცვის სამინისტროში მიმდინარე შეხვედრის დეტალები გაგვაცნო ანა ბროლაძე. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე კი არსებითი განხილვა გრძელდება. პროცესი ამ წუთებში იწყება. ცნობილია, რომ დღევანდელ სხდომაზე პროკურატურის მოწმეები დაიკითხებიან. მათ შორის სამედიცინო ექსპერტი და ექიმი, რომლებიც შემთხვევის ადგილზე მივიდნენ. მოწმეები არასრულწყოვნების გარდაცვალების გარემოებებზე გაამახვილებენ ყურადღებას. ბრალდების ხარი განაგრძობს მტკიცებულებების გამოკვლევას, სასამართლო სხდომაზე დღეს დაიკითხებიან ექსპერტები და ასევე დაიკითხება ექიმი, რომელმაც პირველადი სამედიცინო დახმარება უკვე სტაციონარში გაუწია ერთ-ერთ გარდაცვალს. რაც შეეხება ექსპერტებს, დაიკითხებიან სამედიცინო ექსპერტი დაიკითხება, რომელმაც სამედიცინო კვლევა ჩაატარა, სამედიცინო ექსპერტიზა ჩაატარა ერთ-ერთ გარდაცვალის ხელზე და ასევე დაიკითხება გენეტიკური ექსპერტები. თუ ჩვენ გადავხედავთ სამედიცინო ექსპერტიზას, ნამდვილად დავწუნდებით, რომ არა ორი, არამედ მეტი ადამიანი მონაწილეობდა კონკრეტული პიროვნების დაჭრაში. ასევე ჩვენ ველოდებით, როდის წარმოადგენს ბრალდების მხარე ექსპერტიზის დასკვნებს, სადაც პასუხი იქნება გაცემული შემდეგ უმნიშვნელოვანი შეკითხვაზე. რამდენი სხვადასხვა დანა მონაწილეობდა აღნიშნული პიროვნების დაჭრის პროცესში. თუ ექსპერტიზა დასაბუთებული კატეგორიული ექსპერტიზის დასკვნა იქნება ამასთან დაკავშირებით, მიმაჩნია, რომ ყველაფერს მოეფინება ნათელი. საერთაშორისო სავალუტო ფონდი იზიარებს და მხარს უჭერს საქართველოს მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკას. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა. მინისტრთა კაბინეტის შეხვედრა უკვე დასრულებულია. გიორგი კვირიკაშვილმა ყურადღება საერთაშორისო სავალუტო ფონდის გაფართოებული დაფინანსების მექანიზმის პროგრამის წარმატებით დასრულებაზე გაამახვილა. დაფინანსების საქონლის ექსპორტი სავალუტო ფონდის გაფართოებული დაფინანსების მექანიზმის პროგრამის მეორე მიმოხილვა წარმატებით დასრულდა. სავალუტო ფონდის მისია გახდა საქართველოში და ვიზიტის შედეგად მინდა აღნიშნო, რომ ფონდი მთლიანად იზიარებს და მხარს უჭერს საქართველოს მთავრობის ხელისუფლების ეკონომიკურ პოლიტიკას. ეს არის წარმატებული რეფორმების განხორციელების შედეგი და უპირველეს ყოვლისა უნდა ითქვას, რომ პროგრამა, თანამშრომლობის პროგრამა, რომელიც ჩვენ გვაქვს სავალუტო ფონდთან, მთლიანად ეფუძნება მთავრობის რეფორმების 4 პუნქტიან პროგრამას და ფონდის მიერ ძალიან დადებითად იქნა შეფასებული პროგრამის მიმდინარეობა.
ადრეულ ასაკში ქორწინება, პრობლემები და გამოწვევები გაეროს მოსახლეობის ფონდის კვლევის შედეგებით ცნობილია. დოკუმენტის მიხედვით დგინდება, რომ ბავშვთა ქორწინება დაკავშირებული არა კონკრეტულ ტრადიციებთან ან რომელიმე ეთნიკურ ჯგუფებთან, არამედ ის გავრცელებულია მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც ქალაქებში, ასევე სოფლად. კვლევის შედეგებმა აჩვენა, რომ არსებობს არასწორი წარმოდგენები ადრეულ ქორწინებასთან დაკავშირებით. ადრეული ქორწინება ხშირ შემთხვევაში დაკავშირებულია სწავლა-განათლების შეწყვეტასთან, განსაკუთრებით კი გოგონების შემთხვევაში. კვლევების შედეგად დადგინდა, რომ ადრეული ბავშვთა ქორწინება ნამდვილად არ არის დაკავშირებული ტრადიციებთან ან რომელიმე ეთნიკურ ჯგუფებთან. საკითხების ორი ძირითადი ბლოკი, რომელიც ხელს უწყობს ამ საზიანო პრაქტიკის არსებობას. ეს არის ეკონომიკური ფაქტორები, რომელიც დაკავშირებულია სიდუხჭირესთან, ეკონომიური შესაძლებლობების ნაკლებობასთან. მეტი ცნობიერების ამაღლებაზე ორიენტირებული ღონისძიებების გატარება იგეგმება სახელმწიფოს მხრიდან იმისათვის, რომ ერთის მხრივ გაიზარდოს ცნობიერება ამ პრობლემასთან, ფენომენასთან დაკავშირებით და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, მოხდეს ამ პრობლემასთან დაკავშირებით ეფექტიანი ბრძოლა. ამ კვლევის შედეგად ჩვენი რეკომენდაცია არის სწორედ ის, რომ კანონმდებლებმა და სახელმწიფომ უფრო მეტი ყურადღება მიაქციოს ამ ასაკობრივ ჯგუფებს. გააძლიეროს მომსახურება იქნება ეს ჯანდაცვისა თუ განათლების მიმართულებით, რომლებიც უკვე სამომავლოდ შესაძლებელს გახდის, რომ შეიცვალოს ეს სოციალური ნორმები, რომლებიც ადრეული ქორწინების შემთხვევებს იწვევს. ინტერპარტიული ჯგუფი პარლამენტის მიერ მიღებული პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონში მიღებულ ცვლილებებთან დაკავშირებით პრეზიდენტისგან ვეტოს დადებას ელოდება. საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიცია იმ ცვლილებებს აპროტესტებს, რომლის თანახმადაც პარლამენტში მაჟორიტარ დეპუტატს ფრაქციის შექმნის შემთხვევაში კვალიფიციური სუბიექტის სტატუსი ენიჭება და შესაბამისად ბიუჯეტიდან დაფინანსებას იღებს. ინტერპარტიულ ჯგუფში აცხადებენ, რომ ცვლილება მრეწველთა პარტიას უკავშირდება და უმრავლესობა არათანმიმდევრულია. ერთის მხრივ პარლამენტი და კერძოდ მისი თავმჯდომარე საუბრობს, რომ ფული არ უნდა იფლანგებოდეს და ეს არ უნდა იყოს რაღაც ერთკაციანი პარტიების მხარდამჭერი კანონიო და მეორეს მხრივ ერთკაციანს კი არა, საერთოდ არ არსებულ პარტიებზე არის ორიენტირებული ეს ყველაფერი. აი ესეთი ორმაგი სტანდარტები ძალიან კარგად წარმოაჩენს, რომ ხელისუფლება, პარლამენტის თავმჯდომარე, ქართული ოცნება რეალურად მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ინტერესებით ბიუჯეტის გამოყენებას, ასე ვთქვათ, აძლევს ხმას და იღებს კანონმდებლობას. იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით პრეზიდენტიც ვეტოს გამოიყენებს და მთელი საზოგადოების თანდასწრებით სერიოზული განჯის საგანი გახდება. შინაგან საქმეთა მინისტრი ესპანეთის კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის გენერალურ კომისარს შეხვდა. მხარეებმა ხაზგასმით აღნიშნეს სამართალდამცველ უწყებებს შორის არსებული ნაყოფიერი თანამშრომლობა, რომელიც საერთაშორისო ხელშეკრულებების საფუძველზე ხორციელდება. ასევე განიხილეს რედმისიის ფარგლებში საკითხებში თანამშრომლობის მნიშვნელობა, როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, ამ მიმართულებით მოთხოვნები ქართული მხარის მხრიდან 100%-ით სრულდება. საქართველო-ბრაზილიის ბიზნეს ფორუმი თბილისში ღონისძიება საქართველო-ბრაზილიის დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლის თავს ეძღვნება. ფორუმზე ქართულმა მხარემ ბრაზილიის ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს უმასპინძლა. აღნიშნა, რომ მხარეებმა ორ ქვეყანას შორის არსებულ ბიზნეს შესაძლებლობებსა და საინვესტიციო გარემოზე მნიშვნელოვნად უნდა იმუშავონ. განიხილეს სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები. ჩვენთან სტუმრად არის ჩამოსული ბრაზილიის სავაჭრო მისია, მათ ექნებათ საშუალება შეხვდნენ თავიანთ ქართველ კოლეგებს, გაეცნონ იმ საინვესტიციო გარემოს, რომელსაც საქართველო თავაზობს თავის პარტნიორებს და მე ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ ღონისძიების შედეგად საქართველო-ბრაზილიის ურთიერთობები, განსაკუთრებით ეკონომიკური და ბიზნესის კუთხით, ძალიან აქტიურად კიდევ უფრო აქტიურად განვითარდება. პირველი შემთხვევაა, როდესაც ბიზნეს ფორუმში ბრაზილიელი ბიზნესმენები და კომპანიების წარმომადგენლები მონაწილეობენ. ამ ღონისძიების საშუალებით საქართველოსა და ბრაზილიას ერთმანეთის უკეთ გაცნობის საშუალება მიეცემათ. ჩვენი საელჩოს ამოცანაც სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ გავაცნოთ ჩვენი ქვეყნები ერთმანეთს. აქვე მინდა კიდევ ერთხელ დავადასტუროთ ჩვენი ქვეყნის მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. ერევნის პოლიციამ აქციის კიდევ 30 მონაწილე დააკავა. ისინი კანონდარღვევაში არიან ეჭვბიტანილი. სომხეთის დედაქალაქში საპროტესტო გამოსვლები გრძელდება. მონაწილეების ნაწილი მსვლელობას განაგრძობენ, დრო და დრო კი პოლიციასთან დაპირისპირებები ხდება. დემონსტრანტებმა სომხეთის მთავრობის სახლის ბლოკირება სცადეს, სადაც პრემიერ-მინისტრ სერჟ სარქსიანის ხელმძღვანელობით ახალი მინისტრთა კაბინეტის პირველი სხდომა უნდა გაიმართოს.
პროკურატურის შუამდგომლობით ერთი მსჯავრდებული გამართლა, კიდევ ერთი პოლიტპატიმრის საქმე კი გადაისინჯება. ახალი გამოძიების პროცესში მოპოვებული მტკიცებულებები დადასტურდა, რომ გიორგი კუპრეიშვილის მიმართ ბრალად შერაცხულ დანაშაულებრივ ქმედებებს ადგილი არ ჰქონია. პროკურორის მიერ გამოტანილია დაადგენილება მისი უფლების დარღვევის თაობაზე, რის საფუძველზეც პროკურატურა სააპელაციო სასამართლოს განაჩენის გადასინჯვის მოთხოვნით მიმართავს. გარდა ამისა, საქართველოს მთავარი პროკურატურის სამართალწარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტის შუამდგომლობით საქართველოს უზენაესმა სასამართლომ 2007 წლის ნოემბრის აქციების მონაწილე მსჯავრდებული იოსკა შარინგერი, იგივე ჯანდიერი გაამართლა. ინფორმაციას საქართველოს პროკურატურა ავრცელებს. გამოძიება გრძელდება, ეს არის ჩვენს მიერ მიღებული შუალედური გადაწყვეტილება, ჩვენ არ უცდით გამოძიების შედეგებს, თუ რომელი საჯარო მოხელის მხილება მოხდება, ჩვენ გვაქვს საკმარისი მტკიცებულებები, რომ ამ ადამიანების გამართლება მოვითხოვოთ პირველ ეტაპზე და მეორე ეტაპზე უკვე ვამხილოთ ის კონკრეტული საჯარო მოხელები, რომლებიც ამ დანაშაულებრივ ქმედებებში იღებდნენ მონაწილეობას. მე გადავედი უშიშროების სამინისტროს ხელმძღვანელობის თხოვნით შევხვდი 5 მაისს უშიშროების სამინისტროს ხელმძღვანელობას, რადგანაც ვიქენდი დაკავებული ყოველგვარი ბრალის სახენების გარეშე, მოთავსებული უკანონოდ შეერაღებული ხალხის მეთვალყურეობის ქვეშ. მაშინდელი ხელმძღვანელობიდან ჩემთან მოლაპარაკებასაც არმევდა ადეიშვილი, უგულავა, მერაბიშვილი, თარგამაძე. შეხვედრა ქართული ოცნების ვანისა და ხონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთან გივი ჭიჭინაძემ სამომავლო გეგმები ვანის მუნიციპალიტეტის 3 სოფლის უხუთის, გორას და სალომინაოს მოსახლეობას გააცნო. მან გუბერნატორობის პერიოდში რეგიონში განხორციელებულ პროექტებზე ისაუბრა და პრიორიტეტებს შორის სოფლის მეურნეობის დარგი დაასახელა. დეპუტატობის კანდიდატმა მოსახლეობას სახელმწიფოს მიერ განხორციელებულ აგრარულ პროექტებში ჩართვისკენ მოუწოდა. აქ სახელმწიფოს უკვე ყველა ამოუწურავი. ესე იგი, მოსახლეობა ამორჩევლობა მოთხოვეს, ესე იგი, გამეცა ანგარიში ჩამებარები ერთგვარი, ჩემი სამწლიანი გუბერნატორობის პერიოდში რა გაკეთა ჩვენს რეგიონში და რა გაკეთა მუნიციპალიტეტში და რა უნდა გაკეთეს შემდგომში, რა აქვს დასახული, რა პროექტებია დასახული მერიის მიერ. ქონდა ძალზე საინტერესო საუბარი სოფლის მეურნეობის მიმართულებით, რომ ავიჩიოთ ახალი კულტურები და გავაცანი მოსახლეობა და ამორჩევლები. ქართველი სამხედროების სამშობლოში 20 მედლით დაბრუნდნენ. შეერაღებული ძალების დაჭრილი და დაშავებული სამხედრო მოსამსახურების 10 კაციანი გუნდი ამერიკაში იმყოფებოდა. საზღვაო ქვეითა თამაშებში მონაწილეებმა 6 ოქროს, 6 ვერცხლის და 8 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. გამარჯვებულებს ლევან იზორია შეხვდა და წარმატება მიულოცა. მოზარდ მაყურებელთა თეატრის 90 წლის იუბილესთან დაკავშირებით დასის წევრებს სახელმწიფო ჯილდოები გადაეცათ. გადაწყვეტილება პრეზიდენტმა მიიღო. თეატრის დასის წარმომადგენლებს ჯილდოები საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა გიორგი აბაშიშვილმა გადასცა. საიუბილეო ღონისძიება თეატრში შედგა. მოზარდ მაყურებელთა თეატრს უსრულდება 90 წელი და საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებით თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი და მსახიობები ჯილდოვდებიან ღირსების ორდენით და ღირსების მედლით. ისინი ქმნიან და მათ მონაწილეობა შექმნა საკმაოდ დიდი ისტორია ამ თეატრის. საქართველოს მიშელ უელბეკი და ერლენდ ლუსი ეწვევიან ცნობილი მწერლები ჩვენს ქვეყანაში ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის პროექტის ფარგლებში ჩამოვლენ. საქართველოს 2017-2019 წლების საპატიო სტუმარი ქვეყნების საფრანგეთსა და ნორვეგიის მწერლებს უმასპინძლებს. თემაზე დღეს კულტურისა და სპორტის მინისტრმა, ასევე ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დირექტორმა ისაუბრეს. პროექტი ქართული წიგნის ეროვნული ცენტრისა და ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის ერთობლივი თანამშრომლობით შედგა. განიხილება შესაძლებლობა მისი როგორც ტრადიციულ პროექტად, ყოველწლიურ პროექტად ქცევა და მე ძალიან მიხარია, რომ სწორედ ქართულმა ინიციატივამ ასეთი ინტერესი და მხარდაჭერა ამ საერთაშორისო კონტექსტში გამოიწვია. ყავს ძალიან კარგი მასპინძელი, თანამედროვე ქართველი ავტორი არჩილ ქიქოძე, იგეგმება სპეციალური პანელ დისკუსიები თბილისში და შემაჯამებელი სახით უკვე ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე, საქართველოს ეროვნულ პავილიონში მთელ ამ პროექტს ამ ორი ავტორის ვიზით საქართველოში ჩვენ ერთობლივად შევაჯამებთ.
ვამზადებთ შეხვედრას მკითხველებთან. ირლანდიელთან შეხვედრა გაიმართება მაისში, როდესაც ის ეწევა თბილისის წიგნის ფესტივალის ფარგლებში. მიშელ უელბეკი საქართველოს ეწევა ივნისში და მასთან შეხვედრა გაიმართება 25 ივნისს საღამოს 8 საათზე რუსთაველის თეატრში.